ანუ იყო თუ არა აპრილის აქციებში ალიანსის ჩართვა ოპოზიციისთვის იმის დამტკიცება, რომ ძალიან ხშირად საუბრობდნენ იმაზე, რომ ალასანიას გუნდი ალიანსი არ წარმოადგენს ნამდვილ ოპოზიციას და ხელისუფლებასთან ასე ვთქვათ საუბრობს. იყო თუ არა ეს ამ აქციებში ჩართვა სწორედ ტკიცება, დამტკიცება ოპოზიციისთვის, რომ ალიანსიც ისეთივე ოპოზიცია იყო, ისეთივე შეურიგებელი და ზუსტად იმ მიზნისთვის იბრძოდა, რასაც ვთქვათ დანარჩენი ოპოზიცია. Ეს კითხვა აშკარად ალბათ ირაკლისთვის არ დასასმელი. იმიტომ რომ მე პირადად და ჩვენ რესპუბლიკელებს რამე ამდაგვარი აღარ გვაწუხებს, იმიტომ რომ წისქვილის ქვა არ დატრიალებულა ჩვენს თავს დანარჩენი ყველაფერი მოხდა, ყველაფერს გვაბრალებენ, ყველაფერში ვართ ეჭვიტანილი, ყველაფერი ჩვენი ბრალია და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ნამდვილად არ გვაწუხებს, ვინ როდის რა სიტყვის რაღაცა მოკლე დისტანციაზე. თუმცა შეიძლება გავუგოთ პოლიტიკაში ახლად შემოსულ ახალგაზრდა ხალხს, ირაკლის ალასანიას და სხვებს, რომელსაც ეს ამბავი ზენმეტად აწუხებდათ აშკარად. და ნუ შეიძლება დღესაც ცოტა მეტად შეაწუხოს. იმიტომ რომ აი ეს რომ ყველა იდგას და მე რომ იქ არ მივიდე, ამით რაღაცა მოღალატე გავხდები ქვეყნის, აი ამ კომპლექსისგან უნდა გავთავისუფლდე. და ზოგადად კაპიკია იმ პოლიტიკოსის ფასი, რომელიც იმას უყურებს სად არის უმრავლესობა. რა მნიშვნელობა აქვს ეს ოპოზიციური უმრავლესობა თუ სახელმწიფო უმრავლესობა? თუ ამით იზომება ყველა და მართალი ჭეშმარიტი და მცდარი ბოროტი და კეთილი, რომ ოპოზიციური ლიდერების უმრავლესობა თუ იქ არის, ვაიმე, ესე იგი იქაა ჭეშმარიტება და მეც იქ უნდა დავდგე. კაპიკია ჩემი ფასი, მაშინ მე არანაირი არ ვარ ლიდერი, არანაირი პარტიის წევრიც კი არა ვარ, ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელიც გავრბივარ იქ, სადაც მეტი ხალხი დავინახე. ამ საკმაწვილო სენისგან ყველა პოლიტიკოსი უნდა გათავისუფლდეს. თუ პოლიტიკოსობა უნდა, თუ პასუხისმგებლობის აღება უნდა. ამაში მიხეილ სააკაშვილმა აჯობა ბევრს, სხვათა შორის. 2004 წელს მინიმუმ 80-85% მოქალაქეების მას, ესე იგი, პატივს სცემდა და თითქმის ხელისგულზე დაყავდა. გავიდა რამოდენიმე წელი და ამ პროცენტიდან მესამედი შემორჩა მას, ასე მომზირალი. ანუ ყოველი სამი მოქალაქიდან, ვინც მას ხარს უჭერდა, ორი აუმხედრდა. მაგრამ გადაიტანა ეს. არ მიიღო ესე ტკივნეულად თავისი პოლიტიკური ამოცანების შესასრულად, მისთვის საკმარისია ეს 1-3 და აგრძელებს ამას. ჩვენ პოლიტიკოსებს ზოგჯერ გვინდა რომ სულ კარგი ბიჭები ვიყოთ, ხუთოსნები სკოლაში, ყველა რო აქებს, რომ აი კარგი ბიჭია, ყველა თავს უკრავს, ყველა და ეს ერთადერთი რამეში ერთადერთი მეთოდით მიიღწევა. სხვას უნდა ამოეფარო. ყველგან იყო, არსად არ იყო, პასუხისმგებლობა არაფერზე არ აიღო, ღონ ყველგან ყველაფერში რაღაცა ჩანდე, რომ მაშინ გაიბიჭი ხარ. დიდი მადლობა ბატონ დავით.